დღეს გვინდა წარმოგიდგინოთ 2025 წლის ევრო 5 ემისიის სატვირთო და სამგზავრო მინივენები, რომელიც აღჭურვილია 2.5 და 2.8 ლიტრიანი დიზელის კამინსის ბრენდის ძრავებით. მომხმარებელს შეუძლია აირჩიოს 7-დან 12 კუბურ მეტრამდე მოცულობის განსხვავებული სიგრძის და სიმაღლის სატვირთო განყოფილება. ამ მოდელების ტვირთამწეობა არის 3500 კილოგრამამდე, რაც საშუალებას იძლევა მართოს B კატეგორიის მძღოლმა და გადაადგილდეს ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე. სიახლე გვაქვს სამგზავრო მიკროავტობუსების ნაწილშიც. კერძოდ, გარდა 18 კაციანი სამგზავრო მიკროავტობუსისა, ჩვენ უკვე მომხმარებელს ვთავაზობთ სატვირთო სამგზავრო ტიპის მოდელს, რომელსაც აქვს 6 კაციანი სამგზავრო და ასევე სატვირთო განყოფილებაც. ყველა მოდელი აღჭურვილია უსაფრთხოების ბალიშით, ასევე გათბობითა და კონდიცირებით, საკმაოდ კომფორტული კაბინით. დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ მოგწეროთ პირად შეტყობინებაში ან დაგვიკავშირდეთ მითითებულ ნომერზე.